კარგი იქნება თუ ყველა პრობლემა რაც აქ წყლის სასმელი წყალია ძირითადად აქ და სოფლის მეურნეობაში თუ რაიმე სუბსიდიები გახორციელდება დახმარება თუ იქნება რამე სამცხე ჯავაკესში შემოკარგო ძალიან ბევრი რამეა მოსაგვარებელი მაგრამ ეს კანდიდატები არც ერთი არ მომწონს მე ისე რომ არც სურვილი არ გამაჩნია შევეგუები რაც იქნება ყვილად ნუ იყრიან მე მაგათად ბიულოტის დავხემ კარგ ახმას არ მიწ ასისულელია ამ ამდენი ხანი არაფერი არ გაუკეთებია თითიტიცი არ დაუდია არავისთვის არაფერი გაუკეთებია ეხლა მოვა და გააკეთებს რა შეკვირდება ნეტა საინტერესოა მოსავლე ახალგაზრდობის სახლი აქ არ არის ხელოვნების სახლი აქ არ არის კულტურის სახლი აქ არ არის სპორტდარბაზი აქ არ არის და ახალგაზრდებს თხოვენ რომ ისწავლონ ად ისწავლონ ქუჩაში რა სიგარეტის წევა ხაია რომ ხალხში გაიგო ხალხის აზრი და შემდეგს კი ბატონო მოაგვარო ხალხის რაც უჭირს რაც ულხინს უ ყველაფერი რაც საჭიროა საერთოდ მარტო ფულზე ნუ ვიფიქრებ ხალხზე ვიფიქრო მარტო ფული არ არის აქ ყველაფერი ვიფიქრო ხალხზე ხალხზე ერზე ქართველებზე არასებო ვარიანტი რომ ვინმე რამე გააკეთებს 2-2 კილო კარტოფილს დაურიგე მე ხალხსა და ხმას აძლევები ეგ არის მაგაც აქ უნდა იზრუნოს ამ თავრებამ რომ ათოკოს ამ გრიალი ზოგიერთი ბანკების ბენზინ გასამართი სადგურების ელექტროენერგიის ფასების და აფთიაქების იმიტომ რომ ესენი ზემოგებას ღებულობენ ხალხი გაჭირვებული არის წამას ვერ აყიდულებს მე მაგალითად ახლა სად თვალთ არ ვიხედები და არა აგვაქვს ფული რომ გამოვყოთ არა და მალე დაბრუნდები ვიქი მეუბნება სულ გამოგეთი შემატვალი ვიყავი და არაფერ დახმარება არავითარ 77 წლისა არავითარ დახმარება არ იძლევა რა უნდა ხმა უნდა მიწე ვის მიწე ხმა ჩვენ ახალგაზრდობაში მაგალითად შეიძლება იყოს ქარხნები ფაბრიკები უმუშავარი სკოლის ბავშვები მუშაობდნენ მაშინ ახლა ამ ხელა ბიჭები არიან ცოლშვილი ყავთ ისი და უმუშავრები არიან